ჯოჯოს, მე ვარ პროსტა ტიპი. მეზობლები მაღვიძებენ და მაწუხებს მილი. ჩავიცვი დავიხურე, მაგრამ ბება მიდი ლიფტი გაფუშტა კი ბიჩა ბედი. ბარო გივი მაღაზიის კარებთან ძაღლი არის მიგზავნილი, მოფერება მინდოდა ყეფა ქონა გადატენილი, ახლა ხვდები რატო ქონა უკანალი შებარნილი, გააფსი აქედან ძაღლო სანამ გავხდი მოპენილი. ნუ შევედი ერთი მალბორო გეხვეწები რა არის შვილო ამდენი მოწებისგან გასკდები, კიდევ თუ მეტყვის ამას საგიჟეთში მოვხვდები, მარა ისე ჯიგარი ქალია მიხარია რომ ხვდები. გამოვედი ნაპასი დავარტყი მგონი კვდები მივიხედე მოვიხედე იჩითები ამ ბიჭები მანქანის კარი გამოვაღე წვივა ბოთლები ოთხი უკან ორი წინ ბაგაჟნიკში ბორბლები. კუნიში ავდივარ ჩვიდი კაცი კისრის წეხვით ურიგო არ იქნებოდა რომ მოსულიყავით მანქანებით ბენზინი ჩაასხი არა მომსვლელს შევცემ განვადებით კაი ქვემოთ დაიკიდე რა ვქნათ აბა არ წავედით. გაუმარჯოს მე ვარ პროსტა ტიპი კუნიში ავდივარ რომ სახლში არ გამიპონ ცხვირი. მეუბნებიან ფული თუ გინდა უნდა იყო ბირი თხილსაც ვჭამ კოლას რო გავიგრილო ტვინი. კარი გაიღო შევედით ვაზობ სხვა პონტებზე ლექტორი გვეუბნება ჩუმად თორე დაგვსვით პორტზე მოდი ლექტორითი ნახვი როდის მოხვედი შეხოცე დავაი წავედით ბიჭებო. გააჯით აქედან დროზე. დერეფანში სიარულისა შევამჩნიე რაღაცა ყველა გოგოს თან მოძრაობს ჩვენ კიდე ხელი გადაგვსდა ტიპი მოდის მეუბნება ნახე რა რა მაგარი ჯოხია ორი წამი ძმა. ფიქრობ რა ვქნებ ტვინი უკვე დამეხალა ბიჭო ისე მამედროს თაბელზე ხო არ გაგვითავსე რატო რამე ხო არ ხდება ნაშა ასიანი იქნება წამომამედ გავიგაზოთ სხვა რა სკლადი არ დაждდება. მივედით სამოთხი ძმა ასობით ტრაკია ერთი თვალში ჩამიბარ და აბა თქვია ხატია. მეუბნები შენ გამო მე მჭირდება თერაპია რაღაცა მივხარე მაგრამ რა იყო ეს რეაქცია. გაუმარჯოს მე ვარ პროსტა ტიპი ის მასტი ვარ მე გოგომ რო გაუშალა შტირი. კივის წივის მეუბნება გადი იქეთ მიდი კომპლიმენტმა არ გაჭრა სხვა რამე მეთქვა უყვირი. რუსთაველზე როგორც ყოველთვის ხალხი ერთმანეთს კლავს ორივე მხარე ატრაკებს ადგილი აქვს ტვინის წვრას იქაურობას რო გავცოლდით გავუღებით ზებრას მართალია წითელი იყო მაგრამ გვეკიდა ყველას. მოვა პოლიცია გვეტყვის გაჩერით წითელზე რატო გადადიხართ რა შვებით ასე თუ გააგრძელებთ ცოტას დაუფულოთ და რჩებით იმდენ ჯარიმას გამოვწერ მალე ბომჟები გახდებით. 50 ლარი არც ისე ცოტაა მაგის გადამხდელი არც ერთი როჟაა. გადავხედეთ ერთმანეთს ძაღლებს ვუქვით რა არის რა 3 2 1 დავიშალეთ ბრატვა. ყველა სხვადასხვა მხარეს გაიქცა ეტყობა ძაღლობას უბრძანეს და ცოფზე აიცრა ყლეზე დაგვიკიდეს უბავად უთხრეს მაიცა ბოლოს შევიკრიბეთ ფიცინეთ და ყველა სახლებისკენ დაიძრა. გაუმარჯოს მე ვარ პროსტა ტიპი დროს გოგომ შტირი გამიშალა და ძაღლმა მოტყნა ტვინი. ჩვეულებრივი ცხოვრება მაგ არ ვწუწუნებ რამეზე ხვალინდელი დღე დადგება მოგიყვებით სხვა ამბებზე. გაუმარჯოს მე ვარ პროსტა ტიპი მეზობლები მაღვიძებენ და მაწუხებს მილი. ჩავიცვი დავიხურე მაგრამ ბებო მიდი ლიფტი გაფუშტა კი ბიჩა ვედი ბარო.